მამისათან დადისთან სულწეწმიდისათან ქრისტიანობა კლავ გილოცავთ ამ დიდ ღვთისმსახურს შეფრინვალება უნათებს თორე გზას ყველა ქრისტიანს და საოცრება სასწაულისა იზიდავს რაოს არ არის ეკლესიური ჯერ არ იწუნა მაგრამ და მადლია ღვთაებრივი სასწაულის და მოვლის იზიდავს ბევრს და აფიქრებს კიდევ თავის ცხოვრების არჩევანზე ჩვენ ავზევთ საუბარს საფრთხო ისტორიის ერთი მნიშვნელოვანი ადგილების განხილვას და ანალიზს ჩვენ მოვშევეხეთ ისააკის ოჯახში მოხდარი მნიშვნელოვანი ამბების როდესაც მათი ორი ვაჟი და ეს ხასიათი განსხვავებულები და ესენი ერთი ლაღა ცხოვრებას ირჩევს ნადირობად სიარული უყვარს ნაკლებად ყურადღება აქცევს სახლს ცოლად მოიყვანა წარმართი ორი დედაკაცი და ცხოვრების წესი ნორმა სიმყუდრე და სიმშვიდე აირია ოჯახში ღვთის განგებით ისააკის დაუქვეითო მხედველობა და ის ვერ არჩევს კონკრეტულად ვინგას მის წინაშე და შეგამოსახოთ იყოს ან ხმის მიხედვით გაუმეტყველებით და გარკვეულ რაღაცის ცოდნით მიხდეს ან უნებრივ დამახასიათებს სუნით აქვს ადამიანს მის სამოს ანუ გარკვეულ ნიშნებით ხდება გამორჩევა ადამიანების აი ამ სიტუაციაში გიბოჟავებს ის ხდება მოახლოებული მისი გასვლა სოფლიდან და ვინ იქნება მემკვიდრე მარტო ქონებაზე არ ესაუბრი ქონების მემკვიდრე იქ შეიძლება ქონება გაყო ღვთის აღთქმა კურთხევა არ განიყოფა და აღთქმის დადებულია სამოთხეში ადამიანის დაცემის შემდეგ ხსენის მოვლენების შესახებ და რომელიც მერე გამეორდა დაღრის შემდეგ ნოესთან და შემდეგ უკვე აბრაამთან ისააკის მამასთან აი ეს არ განიყოფება ამიტომ ამ ორთაგან ერთმა უნდა დაიმკვიდროს ეს აღთქმა ამიტომ ვინც იქნება ამ აღთქმის აღსრულებაში გაუძლებელი და თავის სიცოცხლის მანძილზე ხელს შეუწყობს ამ იმ პირობების შექმნას რომელიც აუცილებელია რომ აღთქმა იყოს დაცული ქვეყანაში რწმენით და სასწაულებით და კაცობრიობი ზრუნვით და მოქმედებით აი ამიტომ ისააკი იბარებს თავის უფროს ვაჟს უფროს გოთვით ეს პირობითად უფროსია რადგან რამდენიმე წუთით თუ წამით ადრე დაიბადა თავის ტყუპის ძალზე ის პირველიდან დაიბადა ის არის უფროსი და ისააკი იბარებს მას და ეუბნება და ეუბნება მას რომ უთხრა დაბერდი და არ ვიცი დღე ჩემი აღსასრულისა ამიტომ ახლა აიღე შენი საჭურველი გაპარჭი და მშვილდი და გადი ველად და მოინადრე ჩემთვის ნადირი და გამიკეთე მე შეჭამადი როგორც მიყვარს მე და მომიტანე მე რომ ჭამო და რათა გაკურთხო შენ ჩემმა სულმა ვიდრე მოვდები მე ესეთ ხუთციელ პირობას უყენებს ისააკი
თავისუფლ ვარს და ხორცილი საკვების მიღების შემდეგ თუმცა დაანაყრდებოდა კარგად კეთილად განეწყობა უფრო გავადილდება კითხვით სიტყვების თქმა მან უნდა რომ დალოც საკუთრს არის შვილი რომელიც მას უყვარს უყვარს მხნეობისათვის ესეთი ასული მოქმედების მაგრამ რის გამოც წუხს რომ თავნება არის უბრალოდ ოჯახის მიმართ და ბოლოს ეს ორი ცული მოიყვანა ხანანელი მთავარი ოჯახის ყუდროება ამას თქოს პატუებს და ნაკლებად მნიშვნელოვნად მიიჩნევს და გადაწყვიტა რომ აკურთხოს ესავი თავისი უფროსი ვაჟი და პირობა თუ ხომ მე გაკურთხებო ანუ თითქოს უკვე მომზადებული კურთხევის სიტყვები არა ისე როგორც ახლა ემზადებენ ხოლმე გამოსვლები და დაწერილი აქვს ეს მოხსენება და კითხულობენ არა რომ რადგან აღთმა ღვთისაა მარტო ღმერთმა უნდა აღქმევინოს მას სიტყვა მაგრამ ამის ისინი კეთილ განწყობა საკვებით კეთილ განწყობა არის თუ სამართლიანობის და წყალობის გზით არის ეს განპირობებული აი აქ არის მნიშვნელოვანი და რადგან მან ისურვა ხორციელი მაყოფილი სიხარულით და მადლიერებით დაიწყოს ეს კურთხევა ამიტომ შესაბამისად პასუხსაც ღებულობს ეს სიტყვები ისმინა მეუღლემ და მას უყვარდა იაკობი უმცროსი უყვარდა იმიტომ რომ ის ხუმშვიდია წყნარი მურჩილი და ოჯახისთვის და საწმებითაც ეთხოვოდა რომ მას როდესაც უყვარდა შეძლო კიდევაც და ცნებების მიხედვით მოქმედებდა. ამიტომ მან დაიბარა როგორც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იაკობი და უთხრა იაკობს თავის უმცროს ძეს მე გავიგონე მამა შენი რომ ელაპარაკებოდა ესავს შენ ძმას და ეუბნებოდა ამიტომ ახლა შვილო ისმე ჩემი ხოს მე შენ გიბრძანებ და წადი ცხარში და მომიყვანე მე იქიდან ორი ტიკანი ჩვილი და კარგი და გავუკეთებ მათგან შეჭამაც მამაშენს როგორც უყვარსო და შეუტანე მამაშენს და შეჭამს რათა გაკურთხო შენ მამაშენმა თავისი სიკვდილის წინ იგი რახან წინაპირობა ისაკმოდ კარგად გამზადებული გემრიელ გამზადებული ნანადირები რო განეწყო კარგად მე გაკურთხებო კეთილ განწყობილ ხომერებაში და ეხლა რახან მან ეს ხორცილი ნიშნები ერჩია და თავის შულს ეუბნება რომ აი შენ ასე მოიქეციო მამას ასე უნდა და გავაკეთოთ მაგრამ როგორც არასწორია ხორცელი გარეული ნიშნებით არჩევანის გაკეთება სულიერ საკითხებში და მისმით ღვთის აღთქმასთან მიმართებაში ასევე ვინც ამ გზით ეცდება მოიგოს ის სიმართლით არ მიდის და თუ სიმართლის შესაბამისად არ მოქმედებს ისიც პასუხად მიიღებს არასიმართლის მიხედვით მოქმედებას რასაც დასწევს იმას მოიმკის და ასე ხდება ბუნებრივი იაკობი როგორც იცით დაბრკოლდა და დედას ეუბნება რომ ეს გამხელდა რომ
გამხილდეს ეს იცრუე, მაშინ დედამისი კურთხეს, მაგრამ შეაჩვენეს მას, როგორ უბედავშენ მამას ტყუილების თქმას და ძმის ადგილის დაკავება გინდა უსაფუძო. თუმცა ჩვენ უკვე ესე ვთქვით, რომ წინა საუბრისას, როდესაც ოსპიში ჭამანდის ფასად ესალმა უარი თქვა თავიანთებილებაზე და უპირატესობაზე და შესაბამისად აი ამ ღვთის აღთქმის მემკვიდრეობის მიღებაზე, რომ არაფერ ჩააგდო ეს. იმ წამიერი მისი შიმშილი უფრო მნიშვნელოვანი იყო მის დაკმაყოფილება, ვიდრე ეს უხილავი აღთქმა, უხილავი ესა პირობა, მომავალში რა იქნება, როგორ იქნება, არანაირ იცის. და გახსოვთ, რომ ეს შედგა ეს გეგმა და არა მარტო შეჭამანდელი შეიტანა აუცილებლად, რადგან მხედველობა დაუქვეითა ის აქვს. ის უკვე სახეზე ვერ ცნობს, რომელია და ერთად მოხდება ხმის მიხედვით. და ხმა შვილების ხმებს არჩევს. მაგრამ რადგან ესავს ბუნებრივად ჰქონდა პანჯგულიანი ხელები, კისერი და ხშირი თმა იყო გამოსული, აი ესა ნიშანი მეორე გარეგნული ნიშანი, და შეიძლება გარჩევა როცა ვერ ხედავ, ხელს შეეხო და იგნორ თუ არა ეს მატყლი არის აღებული და არა თვითონ თმა სახასიათებს ამ შემთხვევაში ესავს და რომს მიზავსებით, ანუ გარკვეულას თქვა ჩანაცვლებით დედას თავაზობს იაკობს, აი ის ტყავები შემოიხეს ხელებზე, ყლავებზე და გაიკეთოს კისერზე, რომელსაც მამა შეამოწევს, ესე იგი ჩანს როგორ მეუღლე უკვე იცავს მამის ხასიათს. რომ ადამიანს მოცემული აქვს რამდენიმე საშუალება შემეცნების, თვალდახურებს არა ხედვით, ხმის მიხედვით, ცოდნის მიხედვით, შეხების მიხედვით და ამიტომ ცდილობს რომ დაიცვას ეს ყველა პირობა, რომ ურთხევა აღთმის მიიღოს იაკობმა და არა ესავმა. და ასეც ხდება, რომ იაკობი გამოცდის და როდესაც შევიდა მამასთან, უკვე დედის მიერ უმზადებული კერძით, შეუტანა თავის მამას და უთხრა, მამა, ხოლმე თქვა, აჰა, მე ვინ ხარ შენ შვილო? აი იმდენად ვეღარ არჩევს გარეგნობით, რომ რომელი შვილი არის და მოდეს მოწოდება მამის მიმართ მამა მეტი არაფერი. და უთხრა იაკობმა თავის მამას, მე ვარ ესავი, შენი პირმშო გავაკეთე, როგორც მითხარი მე. იგი როგორ ეს ყოველთვილია. უთხრა იაკობმა თავის მამას, მე ვარ ესავი, შენი პირმშო. კი, ну, შეიძლება იურიდიულად, ფიზიკურად, გარეგნულად გასაკვირველია. მაგრამ რადგან თვითონ ესავმა აი ეს თავისი ღირსება გაცვალა ოსპის შეჭამაძე, ამ ღირსების მატარებელი უკვე არის იაკობი. და იაკობი ამას უყურებს, ამას მე ვარ შენი უფროსი ძე, მე ვარ ესავი. ესავი, რომელიც უნდა გამხდარიყო აღთმის მემკვიდრე,
მაგრამ ეს მომყიდა მეს. მაგრამ ეხლა მე ვარ ესავი. მე ვარ უპირატესი, მე ვარ უფროსი. მაგრამ ამას ჯერ იოსებს არ ეუბნება მამას. და უთხრა ისაკოთ ეს რა არის ეს რა სწრაფად იპოვე შვილო ხოლმე უთხრა ეს მომცა უფალმა შენმა ღმერთმა მე რატო მორიგიტყველი ღმერთმა მოგცა შენ თუ დედამ ასო დედამ ფიზიკურ დედამ მაგრამ იაკობის ინიციატივა არ იყო ეს მისი სურვილი არ იყო ეს მისი განზრახვაც არ ყოფილა პირიქით მას სადა უარის თქმა რომ შეიძლება სიცხლი და შეურაცხყოფი დამთავრდეს ყველაფერი და დედას უთხრაო მაგრამ დედა დარდაშვა მავლად ესე იგი ეს უკვე ღვთით არ დაშვებული ომის შემთხვევით ხარ იაკობის დედა ღვთით არის მაშინ ღვთით სიტყვაც და მივიღო ამიტომ შეუგნება აი ამას იაკობი დავის მამას ეს მომცა უფალმა შენმა ღმერთმა მე რადგან ეხება აღთმის მემკვიდრეობით მიღებას აღთმა ღვთისაგან არის ანუ შენი მამისგან არის ეს ყველაფერი მან ესე განაგო ამას გულისხმობს იაკობი და ისაკმა მაინც გამოსცადა უთხრა ისაკმა მომიახლოვ მე და შეგეხები შენ შვილო შენ ხარ ჩემი ძე ესავი თუ არა ხედავ როგორ დარწმუნებულია ისაკი რომ მართლა ვერ ხედავს მაგრამ ხმით ხო ესავის ხმა არის და იძახის მე ვარ იაკობიო ამას ხო დაინახავს ან იდენტიფიკაციას ამ ხმასა და ფიზიკურ გარეგნულს შორის უფრო მეტად შეძლებს და ამიტომ მაინც ეცდება კიდე ხო ერთი გამოცდა ვერ ჩააბარა ეხლა მეორე ხდება უთხრა ისაკმა იაკობს მომიახლოვდე მე და შეგიხები შენ შვილო შენ ხარ ჩემი თუ ესავი თუ არა მიახლოვდა იაკობის ისაკს თავის მამას და შეეხო ხმას და თქვას თქვა ხმა იაკობისა ხმა არისო ხოლო ხელები ესავის ხელებიო ანუ ის ბანჯგვლიანი ხელები ის ტყავი თხრისავ შემოიხვია ეს გავსო ესავსო ის ორი შვილის მამა ვარ მე და ვიცი ვის ახასიათებს ამ შემთხვევაში და შემიძლია შეცვალო ჩემი წარმოდგენი მომავალზე და მიახლოვდა იაკობი ისაკს თავის მამას და შეეხო მას და თქვა იაკობის ხმა ხოლო ხელები ესავის ხელებიო აი ეს ბანჯგვლიანი როგორც თქვით და ვერ იცო იგი რადგან იყო მისი ხელები როგორც ხელები ესავისა მამისა მისი ძმისა და აკუთხა იგი აი ამის შემდეგ როდესაც ეს ორჭოფობა დასრულდა და მიიღო დადასტურა ფიზიკური შეხებით და რომ ეს ნამდვილად ესავია მის წინაშე მაშინ პასუხობს ვერ იცო იგი რადგან იყო მისი ხელები როგორც ხელები ესავისა მისი ძმისა ბალნიანი და აკურთხა და თქვა
და უთხრა შენ ხარ ჩემი ძე ესავი? ხოლო მან იაკობმა უპასუხა თქვა მე ვარ და უთხრა მომიტანე მე და შევჭამ შენის ნადირებისგან შვილო რათა გაგურთხო შენ ჩემმა სულმა გაგურთხოს და მიუტანა მას და შეჭამა და შეუტანა ღვინო და დალია და უთხრა მისაკმა რომ მომიახლოვე მე და იამბორო შენ შილო აი ეს მაშინ რეკაცის კერძი მიიღო ან ეს შემდეგი გამოცდა არის იაკობისა და ამბობ მომიახლოვე შეგიხო შენ და მიახლოვდა და იამბორა მასა იყოსა სუნი მისი სამოსისა და აკურთხა იგი და თქვა აჰა სუნი ჩემი დისა სუნი ჩემი დისა ანუ ეს სამოსელი რომელსაც სახში დატოვა ესავმა ნუ სამუშაო სამსახურებრივი იყო და იგი რა კარი მოშეცებრუნავდა ეს გაენი და ის როგორ შეთავაზდა ეს აღბიჭა მაშინ და იგი ამით წარმოდგა ღვთისმშობლი და შემდეგ უკვე მისაკმა მოსაკურთხა იაკობი ანუ სიტყვებით და მოგცე შენ ღმერთმა ცვარი ცისა და პოხერება მიწისა და სიმრავლე ხობის და ღვინისა და დაგემონო შენ ხალხები თაყვანისებდნენ შენ თავრები და გახდი ბატონი შენი ძმისა და ყვანისებდნენ შენ ძეები შენი მამისა მაწყევარი შენი წეულ იყოს და მაკურთხელი შენი კურთხეულ იყოს აი ეს კურთხევის სიტყვები, მაგრამ ამ კურთხევის თქვის უფლება უკვე უპირატეს ოჯახში ვინც იყო. ანუ იერარქიულად არის დალმოსილი სიტყვა. ნებისმიერს არ შეუძლია ეს თქვას. ამიტომ აცის უწევსი ამ შემთხვევაში დამლაგებელი თვითო რატო დაულაგებელი ეს და გახდი ბატონი შენი ძმისა. და იყო რომ დაამთავრა ისაკმა ურთხევ იაკობისა თავის ძისა და იყო როგორც კი გამოვიდა იაკობი ისაკისგან თავისი მამისგან ესავ მისი ძმა მოვიდა ნადირობიდან და გააკეთა მან შეჭამადი და მიუტანა თავის მამას და უთხრა მამას ადგეს მამა ჩემი და ჭამოს თუ თავისი ძის ნანადირები რათა მაკურთხოს მე შენმა სულმა აი განსხვავება ხო ნუ იქ რაც ითხოვა მამამ სამ კი შეასრულა და ნანადირე მოიტანა ხო იაკობმა არ ნანადირე ციგნები თავის ფარიდან და გემრიელ თვითონ გადამზადა დედამ დაამზადა მაგრამ პასუხი ასეთია რომ ესავის მიმართვა ადგეს მამა ჩემი და ჭამოს თავისი ძის ნანადირები მაშინაც იაკობი როცა შედის ეს მოგზაუროდ ამბობს და უთხრა მამა მეტი არაფერი თხონ მან თქვა აჰა მე ვინ ხარ შენ შვილო იგი მოტოდება ისი მამა მარტოს დონდებით საოცარი ფორმა არის ჩემ ნახათ სამოորդიან სამეწყოს მიიყვანენ ილი
მდელთავართან და ის დარჩევასთან სულფანი ცხადება ის მიმასთან სამუელ და ვიღაცა ეძახის და ასეთი მიმართვა მხოლოდ ბატონისგან შეიძლება იყოს სადაც მოგიწოდებ და იაკობი შემოდის და მამა ან მამაბას აღიარებს და მისის მნიშვნელოვანი უპირატესი მამა ხოლო ესავი შემოდის და აღგვნება რომ უთხრა ადგეს მამა ჩემი და ჭამოს თავისი დის ნანადირევი თითქოს უბრძანებს აი ამ კილოთი უბნება მამას ადგეს მამა ადგეს ახლა მამა ჩემი და ჭამოს რატო დარწმუნებულია რომ მას უკვე კურთხევა მამა მისცემს ის ხდება უპირატესი მამაზე და თუ კურთხევა აღთქმის მიღების და მიღების მასზე არის უკვე ის არის განგებელი და მამა უკვე დგება განზე და უკვე აი პასუხია ისე როგორც არის არის პასუხია და ეხლა ისაკი გაგვრებულია უთხრობს მას ისაკმა მისმა მამამ ვინ ხარ შენ ხოლო მან თქვა მეორე შენი ძე პირმშო ესავი და განცვიფრა ისაკი ძლიერ დიდი განცვიფრებით და თქვა ვინ იყო რომ მოინადირე ჩემთვის ნადირი და შემოიტანა მე და შევჭამე ყველაფერი შენს მოსვლამდე და ვაკურთხე იგი და კურთხეული იქნება ანუ ეს ისაკი ამსო ღვთის წინაშე გულწრფელად სიტყვას ადამიანი ამბობს ის სიტყვა უკან აღარ მოbrunდება ის პასუხი ამ სიტყვაზე და უკან არ მიოს აღარ გულწრფელი იყო სიტყვა და ორგულად მისი გამოყენება ცოდვა იქნება ღვთის წინაშე აი დოს მე უკვე ვაკურთხეო სადახარ და ვაკურთხე და კურთხეული იქნება იყო როცა გაიგონა ესამა ის თავის მამის სიტყვები შეყვირა ძლიერ დიდი და წარე ხმით და თქვა მაკურთხე მეც მამა აი კურთხევა ღვთის ერთია მაგრამ როგორც ჩანს ესავს ღმერთის მიმართ მამის მიმართ არ არის მოგზაურობ დამოკიდებულება იერარქიულ დამოკიდებულება ის თავის თანატოლს ან თავის მოსამსახურეს ელაპარაკება აი ეს მედიდურობა არის მიზეზი მისი ესეთი მდგომარეობის და უბრალოდ მაკურთხე მეც ის ხაკურთხე ხა თითქოს ეს კურთხევა არის უბრალოდ ნიტონის სიტყვა გაუფასურებული მის თავში ამიტომ ადვილად ოსტის შეჭამანზე განსა თავის მასეს პირმშობა ნაჩათონო სიტყვა თქვი მეტი ხო არაფერიო უგულო თქვი სიცრუე თქვი რომ შენ კი უთხარი კი მაგრამ მე საქმე მიდგება მე ვიტყვი მე ვარ უფროსი და რა მე მეკუთეს შენ არა ამ თვითონ უკვე ჩანა ფიქრში აქ ტყვილი იკადოს და კრეხელობა ზმას და აბრალოს აი ესეთი ლოგიკა ესეთი ადამიანების აზროვნების და თქვა იგი სამართლად ეწოდა თავისი სახელი იაკობი რადგან დამწიხლა მე და ეს უკვე მეორეთო ჩემ პირშობას მიიღო და ახლა მიიღო ჩემი კურთხევაც და
პირშობა რომ მიიღო, კურთხევაც მიიღო. აი ეს კავშირი იერარქიული უგულებელყოფილია ესავეს მიერ. თქოს ეს სხვადასხვა რამეა. რადგან კურთხევა ეკუთვნა უპირატესს. შენ იყავი და შენ უპირატესს ვიყიდე. ეხლა შენ აღარ ახ უპირატესი. უპირატესი არის ვისაც შენ დაუთმე შენი პირშობა. მაშინ ის მიიღებს თავისას. და შენ და ბოლოს მერე ხედავთ რომ მიუგო ისაუბრა დაუთხა ესავს თუ შენს ბატონს შენ ბატონს ვაქცი იგიო ანუ იაკობი შენ ბატონად ეს არის ბატონს ვაქცი იგი და ყველა მისი ძმა ვაქციმის მურად ხოლმე და ღვინთ განვამტკიცე იგი შენ რაღა გიყოშილო სიტო და ხოლმითო და ღვინითო კიდე განვამტკიცე ასე რომ ეს წესი სამწუხაროდ დღეს გაუფასურებულია საქართველოში სადღეგრძელოები ან ნიტონ სიტყვა არის ან შეჯიბრი პოეზიის საღამოებს იმან ეს თქვა ამან ეს ლექსი თქვა იმან ის გაიხსენა ამბავი ამან სხვა გაიხსენა ამბავი და ფოლკლორული ხასიათი აქვს ამას ყველაფერს და ღვინით და პურით თორე უმნიშვნელო ხდება ამ დროს ღვინოზე წერია ურსა ახარებსო და პურზე თქვი ანამტკიცებს გულსა კაცისასა აი ეს თვისებები ღვინის და პურისა და ღვინით და პურით შეხვდა მელქისედეკი აბრაამს და დაუსა და აკურთხა აი ამიტომ ეს ღვინო და პური წასდა ქვეყანას სულს და სხეულს ხორციელს და სულიერს განასახიერებს ამიტომ ისააკი ოვნება რომ ეს მოხდა ღვინ და პურითო ეს და შენ რაღა გიყოშილო დაუთხა ისამა თავის მამას ერთი კურთხევას აღარ გაქვს მამა მაკურთხე მეც მამა ეხლა შეტუხდა მიხდა რომ მამა უპირატესი და არა თვითონ და მაშინ რომ შემოვიდა როგორ მიმართა ადგეს მამა ჩემი ეხლა და ჭამოსო უს ბატონმა სახურს უთხრა ეხლა უკვე აღიარეს მამის უპირატესობას და მეც ამე მომეციო თხოვს უკვე ხდება დამდაბლება ესავისა მაკუთხე მეცო და უცე შეწუხდა ისააკი შეყვირა ხმით ესამა და ატირდა და მიუგო ისააკმა მისმა მამამ და უთხრა მას აჰა მიწის პოხირებისგან იქნება შენი სამკვიდრებელი და ცის ცვარისგან ზემოდან და შენი מחვილით იცხო და შენ ძმას დაემონები მიწის გაძლევა სულიერი მისია და წარმოადგენს გაძლევდა მარადიული მისია აი ღმერთის აღთქმით ამიტომაც დაემონებიო ამიტომ უპირატესია სულიერი ხორციელზე მარადიულ წარმავალზე და მაგრამ იქნება ოდესმე განთავისუფლდები და მოიხსნი მის უღელს შენი ქედიდანო ან რაღაცეთი შენზე ბატონებსო მაგრამ რა დროს არ უშენებს პირობა რა არის რომ მან გადააფასა ესამა თავის დამოკიდებულება მამის მიმართ, დედის მიმართ, ძმის მიმართ, ღვთის აღთქმის და კურთხევის მიმართ და თუ შენ ასე გავდებ და გადაფასებ ოდესმე შენ მოიპოვებ მისგან და შენი ძმის აი მონობრივი განთავისუფლდები
ხო და ემტერებოდა ესავე იაკობს კურთხევის გამო და საკურთხა იგი მის მამამ და თქვა ესავმა თავის გონებაში მოახლოვდე მამაჩემის გლობის დღე რომ მოკლა იაკობი ჩემი ძმა აი კაინის განზრახვა ძმას მოკლავს და ის რჩება უპირატესი ქვეყანაზე ეხლა იგივე სიმეორებს ესავე მოკლავ და ისა ახთმა ღვთისაგან კურთხე მე მომეცემა ახთმას ღმერთი ვისადებს იმასთან დებს და ვინც შეიძლება ძალადობით მიითვისოს ეს ახთმა უფრო მეტად შესული ღვთისნიაში და გავახოთ ჟამი და შეიძლება ეს დამოკიდებულება ასე ვფიქრობ საკმარისია ჩვენ დამდელი საუბარი და ვინახოთ ეს პოლარიზაცია ძმებს შორის მათი სულეთვისებების გამო გარკვეულად შედეგს მიიღებს მათი ცხოვრების შესაძლოა როგორც ის იცხოვს მომავალში აი კურთხევთ როდესაც ისააკი მიმართავს უკვე ესას ბოლოს არ არის და სიტყვა ამ ქვეყნებში სიმდიდრე გექნება მაგრამ ღვთის ახთმას შენ მემკვიდრე და აღსრულებელი ვერ იქნები თუმცა შეიძლება შენი დამდაბლობით სინანულით მოშილებით და ძმად მოყვარებით მიხვიდე აი ამ ხსნა და გადარჩენამდე მაგრამ ეს შენზეა დამოკიდებული ამით დავსრულე ჩვენ დღევანდელ საუბარს და გიშურთ ღმერთთან დავგვეცოთ